მოგესალმებით, მეგობრებო! დაგიბრუნდით Brawl Stars-ით. გაგიკვირდათ ალბათ, ამდენი ხანი რატო არ დავდე ვიდეო, იმიტომ რომ subscriber-ები ხან მაკლდება, ხან მეწევა, ხან მაკლდება, ხან მეწევა. ამიტომ გამომიწერეთ, თუ გინდათ, რომ ხვალეც დაიდოს ვიდეო და საერთოდ თუ გინდათ, დღეს საღამოს დავდებ კიდევ ერთ ვიდეოს. და ხვალე სამ ვიდეოს, რაღა გინდათ, ანუ დილა, შუადღე და საღამოს. ოღონდ თუ ავალთ ეხლავე 300 გამომწერზე. და ყოველთვის ეგრე იქნება, ორშაბათი იქნება, სამშაბათი თუ რა ვიცი ერთი კვირა. ყოველთვის დავდებ. ახლა კიდე დავიწყოთ, მეჩა გავხსნა რაღაცა მაგ აქ. 15 coin. კაია. მაინც კაია. 15 coin. 16 coin-ი, 16 coin-ი, კაი, მოიცა აბა გავხსნა, ოიმე. აი ესე გავხსნი Brawl Hockey. ახალი map-ი დაემატა, აბა ვნახოთ, როგორი იქნება ეს map-ი. ვაი, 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 მოიცა წავიდეთ ეხლა ჩვენ, იცოდე რა. ეს ვითამაშე, ხო? სულ დამავიწყდე, კაცო. დაიწყოს თამაში და ეს ვაიცე გამიჭედა. წავედით. ნამდენი ნაგავიადე და უნდა ავკრეფო. ვერაფერსაც ვერ მიზანს, ნაგვები ავკრეფო უნდა მე, ბევრი. 20 არ მაქვს. აბა, ბანანი ავიღოთ, ბანანი ავიღოთ. ბევრი არის. ბევრი ნაგავია ხო აქ? 13 გვაქვს უკვე, კაია, კაცო ნაგავები. რამდენი ნაგავებია ხო? ავიღოთ, ესეც ავიღოთ. გაფუჭებული რაღაც შარფი ალბათ. აი, გადიგენ. გადიქცენ, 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 გადიქცენ. აჰა. მოკალი. ჩვენ 18, 19, 20, 3 გვაკლია. მოვიგეთ, წააღულ თქვენ. როგორც ჩანს, კარგი მაპია. მოვიპოვეთ 12 მოგება, ხო? წავიდეთ სახით. გავხსნათ აბა rare. Rare, rare, super rare. აი, ვაი, ვაი, როგორ არ მიყვარს დედა, როგორ არ მიყვარს. ორი წუთი აბა ბრაულერებს შევხედოთ. ნახოთ აბა, ნახოთ, ნახოთ. ეხლა მე თქვენ მეგობრებო გაძლევთ 3 წამს, რომ გამოიწეროთ და დაალაიქოთ ჩემი არხი YouTube-ი. 1 2 3 4 5, კაი, გადავალ ცოტა. 6 7 8 9 და 10. იმედია მოასწარეთ. აბა ერთი წუთით მეგობრებო რაღაც უნდა ვნახოთ. შეგახსენებთ მე მეგობრებო, რომ თითქმის 97%-ს არა აქვს არხი გამოწერილი და გეხვეწებით. გამოიწერეთ, აი გადაგანახებთ კიდეც რა. აი ხედავთ? და მე რისთვის ვშრომობ, კაცო? ამიტომ გამომიწერეთ, გამომიწერეთ. მოდი ამ სახეს აქეთ გავწევ. დღეს საღამოს დაიდება Schoolboy Runaway. ისე აბა დავიწყოთ თამაში. მოიცა ცოტა ხელების თუ დამეფარა ბოდიში გიხდით. მოიცა. მოიცა უნდა მოვგლა. ბოდიში ხელი თუ მეფარება. აუ, აი ესე ვითამაშებ. აი გაჩნდება ნაგავები. მიყვარს მა და მიყვარს ჭამა, თენდება თუ ღამდება, შემწვარი და მოხარშული. სიზმარშიც დამელანდება. მიყვარს სიმღერა, რა გავაკეთო, კაცო? ვის უყვარს შემწვარი და მოხრაკული, აბა? გამოიწერეთ. ვისაც შემწვარი კარტოფილი უყვარს, მაშინ მან დალაიქოს და ვისაც უყვარს რა უყვარს, კაცო? შაურმა დააფოლოვოს. მე შაურმა მიყვარს უფრო. მაგრამ არ ვსუქდები, იმიტომ რომ გამხდარი ვარ ძალიან. აი იქ ბევრი ჩნდება, ხო? მოკალი. გადით, ბიჭო, გადი, აუ მომკლეს რა. აი ესე ვიწყებ. აიღე წადი ლილი საზანა გორკე აი საზანა გორკე 14 იმათ 16 აბა მაინც ვიძამ მაგრამ ეს საზანა გორკე აი საზანა მოვიგეთ ვაგებდით და მოვიგეთ სენდი არა იხვი კიდე ვაიმე როგორ ვიღლები რო იცოდეთ რა. ეხლა ვითამაშებ სოლო შოუდაუნს, ოღონდ სხვა ბრაულერით. ბოდიშით ხელი თუ მეფარება. რითი ვითამაშო, მოიცა? ვითამაშებ ედგარით. ედგარი ჩემი საყვარელი ბრაულერია ესე. წავედით. ესე ვიძამ და ვითამაშებ. ცოტა რაღაც მეფარება, მაგრამ ეგ არაფერია, იმედია. იცა? გაჯეწს გავხსნი და წავედი. გადი მოვკვდი. ბიჭო, პირველივე, კაი, კამერაც გავთიშავ რა მეგობრებო. წავიდეთ, მოდი ხა ჩვენ. მე როგორ დავიღალე, კაცო? შემწვარი და მოხრაკული სიზმარშიც დამელანდება. მეგობრებო, დღეს ცოტა ხნით გავხსნი მე კომენტარებს და შემდეგ დავხურავ და მოასწარეთ კომენტარების დაწერა, რა გინდათ გადავიღო და აი ეგეთი რაღაცეები მოასწარეთ. თორე დაგაგვიანდებათ. ყველაფერს გავაკეთებ, რასაც მეტყვით და გამოიწერეთ არხი, იცოდეთ. თუ ჩემი ვიდეოები გიყვართ, აბა მოდი ახლა ვნახოთ რამდენ ადამიანს უყვარვარ და დამიწერეთ კომენტარებში, რამდენს უყვარვარ. რამდენს უყვარვარ ნეტა, აბა. რამდენსაც არ ვუყვარვარ, მაშინ გადით აქედან. ჩემთან არავინ არ მომიხვიდეთ. საღამოს ვიდეო უფრო იქნება ჩემი აზრით დიდი, აი 20 წუთიანი მაინც იქნება ყოველ შემთხვევაში. კაი. აკარა, კაი, ლაკაკაკა. მოიცა, გაჯეტი მიყვარს ძალიან გაჯეტის გამოყენება, იმიტომ რომ იმას მიხსნი. სკვიკი ძლიერი რო არის. სკვიკი მოკალი. სკვიკი მოკალი. არა, ყნები, აუ მოვკვდი. ვერაფერს ვერ იზამენ, ხო ვიცი რა. ჩვენთან ორნი არიან, იქაც ორნი არიან და სკვიკი ძალიან ძლიერი არის, მეგობრებო. სკვიკიზე ძლიერი არავინ არ არის. იმიტომ რომ იმენა ბომბას გვასმევს რა და აი მოვკვდით, მიდი მოვალ და ერთი მე თუ გადავარჩენ ჩემი გაჯეტით. აუ, ავტომატიკი დაფრის. ნე. ის სად არის? იაჰიას დას ვეძახი, ჩემი მეგობარი არის. თურქი მეგობარია და იაჰიას დას ვეძახი. წავიდეთ მეგობრებო, ეხლა კიდე კაი არ მოვკვდი. ჩემმა დამყვავილი მომიტანა და მარტო მე ღავარ და მოვკვდი. და დღეისათვის სულ ეს იყო, არ და გავიწყეთ ჩემი ახის გამოწერა და ლექი მოვიდეს და კარგი.